ბიუროს წევრებმა დღის წესრიგით გათვალისწინებულ 16 საკითხზე იმსჯელეს წარმოდგენილი საკითხები დეპუტატებს საკრებულოს თავმჯდომარემ დავით მაღლაკელიძემ გააცნო. არაკომერციული იურიდიული პირების პროგრამაში არსებული ცვლილებები, საკრებულოს დადგენილებაში ცვლილებები და სახელმწიფო და რუსთავის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნორმატიული ფასის განსაზღვრა იყო მთავარი საკითხები, რომლის გარშემოც ბიუროს წევრები მსჯელობდნენ. დეპუტატებმა ყველა საკითხს დაუჭირეს მხარი. დეპუტატები აღნიშნულ საკითხებს ხვალ უკვე საკრებულოს ხდომაზე დაუბრუნდებიან. ძირითადი საკითხები იყო, რა თქმა უნდა, აიპებში ცვლილებები შიდა მუხლობრივი. ამავე დროს მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მოქალაქეთა მედიკამენტების დახმარების პროგრამაში, მოქალაქეთა სამედიცინო დახმარების პროგრამაში და უფასო სასადილოების პროგრამაში შევიდა ცვლილება, გამოიყო დამატებითი თანხები და ამასაც უყარეთ კენჭი და ერთხმად მივიღეთ, რომ გავიტანოთ საკრებულოს ხდომაზე. მნიშვნელოვანი საკითხი იქნა ბიუროს ხდომაზე გამოტანილი, რაც შეეხება საპროექტო წინადადებების მოწონების განკარგულებაში ცვლილების შეტანას. კერძოდ, თქვენთვის როგორც ცნობილია, ჩვენ 13 მილიონამდე ტრანსფერის წინადადება წარვაგზავნეთ მთავრობაში 13 მილიონის პროექტის დაფინანსებაზე. ამჟამად მიღებული გვაქვს 8 მილიონი ზე მეტი დაფინანსება, წინადადება მივიღეთ მთავრობიდან და ეს მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი ქალაქის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისათვის.